უკაცრავად გოგონა მუშაობთ? არა ცოტა მაკლია და მეპატრონეს მოველაპარაკე, ამ დროს შემოვალ მაგიდებში ვირბენ თქო. უკაცრავად ჩვენი კერძები არ გამზადდა კიდე? დიდი ხნის წინ გამზადდა და გაცივდა კიდეც, უბრალოდ ველოდებოდი როდის მკითხავდით. უკაცრავად და ჩიზქეიქს სადაც ცხობთ? ბუხარში ქალბატონო. გოგონა უკაცრავად შეიძლება ეს მაგიდა ბოლო-ბოლო გადავწმინდოთ? ჯანდაბა, კაი, გადაწმინდეთ. ჭურჭელს რამდენად კარგად რეცხავთ? სტერილიზაციას უკეთებთ? არა ქალბატონო, მთელი სტაფი ვიღებთ და ესე კარგად ვლოკავთ, რომ ლამაზი საბადო შეგხვდეს. მერთო ნუ გამცივითა, ეს რა ფასები გაქვთ, ვალები გაქვთ? კი და მთელი იპოთეკა უნდა დავფარო თქვენი ერთი აჭარულით და ლიმონადით. გოგონა მომისმინე, მე მაგ მაგიდაზე ადრე შევუკვეთე და ჩემზე წინ რატომ მიუვიდა შეკვეთა? აი, მათმა უბრალოდ ქრთა მიმოგვცეს. შვილო მომისმინე, მე აქ ჩემ პრობლემებზე საფიქრელად მოვედი და იმ მაგიდის გოგო გაუჩერებლად იცინის. და იქნებ მისცეს შენი შვრნა. კი, ეხლავე ქალბატონო და თან ვუბრძანებთ, რომ ერთი საათი სულ თქვათ შეიკავეს. საჩივრის ბლოკნოტი მომიტანე, გაგიფუჭებიათ სამზარეულო. 10 წელი დადიხართ და 10-ვე წელი იგივეს ამბობთ. ალბათ ძალიან ღრმად გაქვთ რწმენა, რომ გამოსწორების დაუსრულებელ შანსს გვაძლევთ.